აშასა ჩვენი საახალწლო განაცემა გრძელდება ძვირფასო ჩივი ჩივი არ არის გიორგი კარგად, შეკავათის გაგიყარდება ცხოვრების გზაზე ჩემი წარმატება. კი ბატონო, რა არა გარაგიყოლა ცეკვავენ ვარსკვლავება. მოგესალმებათ, მივესალმები პირველ რიგში პუბლიკას. კი ბატონო. უკეთ ხელოვნებაში შევჯდი ბაკი. აპლოდისმენტები უკრება ყველაფერს. მოგესალმებათ აწ უკვე სოლო მომღერალი ჯიმი ჯაბასი აბესაძე. ო, იგივე მაესტრო. მაესტრო. როგორ ახალ გიორგი ხომ კარგად ჩვენ გადაწყვეტ. სოლო კარიერა დაიწყე გიორგი, სანამ შენ რაღაცეებს აკეთებდი სოლო კარიერაში შევდგი ფეხი. მომისმენი ახლა განმანათლე. კონსერვატორია არ გაქვს დამთავრებული, როგორც ვიცი და როგორ გახდი მუსიკოსი. სხვათაშორის აფირისტობი შვიცლედი მაგ დამთავრებული. და ამ ყველაფერმა, მაგრამ გიორგი როგორი რაღაცა ხარ, დამწყები ბავშვი ხარ, მე უკვე დიდი ნაბიჯები გადავდი ამ შოუბიზნესში და შენს რომ მოინდომო, ბექგრაუნდი გინდა მან. ბექგრაუნდი უნდა ქონდეს და მე ახლა ორი რამე მაქვს კიდე ძალიან მაგარი. ვარ ამბიციური და ნამუსი არ მაქვს. ეს ორი თუგან ხო, უკვე წარმატებული ხარ გიორგი. აი, ხალხმა როგორ მიიღო ეს შენი გადაწყვეტილება? ხალხმა როგორ მიიღო გიორგი გეხუტუნე და ხალხ საზოგადოებას არ უნდა. საზოგადოება არის ორად გაყოფილი ჩემი სიმღერის მერე. ნაწილი ძახის ერთი დაშისო ნაწილი ძახი ჩვენ დავსაჯოთ. მარა მე პირველი სუფრობდა. მო აზე მუსიკალურ კარიერას იწყებ, ასე გამო. მუსიკალ კი შეი, მუსიკალურ კარიერა სხვათაშორის გელა მინდა გითხრა, ჩემო მეგობარო რა შეიძლება ვოკალში მე ვერ ამარა, ვიზუალურად კონკურენტი გამოგიჩნდა შოუბიზნესში. ამას აღიარეს. მადლობას ვისურვი ამის. მადლობას ამ ყველაფრისთვის უხდი ჩემ მამიკოს, ჩემ დედიკოს და ბოდი უხდი საზოგადოებას. იმიტომ რომ არ არის ახლა რო გამომეგე უარასები მოგისმენია თქვენ და არ არის გასაჭუბარი ეს. მომისმენიც. ეხა ასეთ რთულ საქმეს რომ შეეჭიდე. გამოსტილება თუ გაქვს? გამოსტილება როგორ არ მაქვს, ჩემო გიორგი, შვიცლედი მაქვს თერჯოლაში მუსიკალური დამთავრებული, მე ჩემი კარიერა ბაღდადში გადაინაცვლა, იქ უკვე მაგისტრის ხარისხი, ასპირანტურა, დოქტორანტურა, თუ ამ იმაში არ ვიცი, მაგრამ მე ოპერაში როდესაც წავმიყვანეს და პირველი ვოკალი აღმოხდა ოპერაში, ხალხი გამოცვიდა გარეთ, ეთყობა სავსე მთვარიაო. ისეთი ხმა მომივიდა პირიდან. მოდი. შეიძლება ნავილი უფრო დავარქვა. მოდი. ხო, კელი სავსე. იყო ეგეთი რაღაცა ჩაცხოვრება. მინუსზე მღერი თუ პლუსზე? მე უცნაური მსმენელი ხდება. ერთხელ მინუსზე ვიღერა და პლუსზე მაგინეს მე. გე, არის სასასაულა, არის. კრიტიკოსებს რა სიტყვი, ჩემო ჯიმი? კრიტიკა ახლა ამ საქმეს რო ირჩევ, ყოველთვის კრიტიკისთვის მზად უნდა იყო. კი ბატონო. მე კრიტიკოსებს მივმართავ ორი სიტყვით. აბა? ბოდიშით მართლები ხარ. სამი გამემინდა, მაგრამ არა. სად გაიყიდება შენი ალბომი, ჯიმი? ბიჭო, რა არის იცი, ბრძოლა, ომები, სად არ მივიტანე, ბევრ მუსიკალურ სტუდიაში მივიტანე, არავინ ხელი არ მოგედა და ბოლოს გოთუაზე დავდები ხილბოსტანში. და მიდის ლიცინიცინით, ახლა რაგი აქციები აქვს, თანი კარტობეზე მიდის ერთი დისკი. კი ბატონო, ჩაკრულო როგორც ვიცით კოსმოსშია გაშევა. ჩაკრულო კოსმოსშია და აი ამ სიმღერასაც შემოგევლოს ჩემი თავი, ახლა რასაც თქვენი მაყურებელი მოისმენს, უშვებ კოსმოსში, იმიტომ რომ ახლობლებს ვერ ვაკადრებ, მაგას მე და სხვათაშორის მე მინდა ახლა ფარდა ხადო ყველაფერს და ჩემთან ერთად დღეს დუეტში იმღერებს ისეთი უნიჭიერესი მომღერალი როგორიც არის ბაბი კირკიტაძე მივესალმებ ხო დავახნეოთ აპლოდისმენტებით გავახნეოთ მე არ მინდა გავხნეოთ ბავშვი ნერვიულობს და კი ბატონო ფერი ბაბის ესე იგი გამოდის რომ პრემიერა იქნება დღეს ჩემთან გადაცემაში და რაღაც ხომ არ დაამატე დავამატე იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტელევიზიიდან შემოვიდა ზარი ჩემთან ძალიან ბევრმა გადაცემა მიმიწვია მაგრამ მე უთხარი რომ მე უთხარი დიდი ხნის მეგობრობა გიორგი გაბუნიასთან და ექსკლუზივი უნდა იყოს შენ შოუში ჩვენ დუეტს ამ ეტაპზე ქვია ღა ბაბი. ეს იქნება ექსკლუზივი. სპატაჩორის იცინე შენ და ჩვენ გასტროლები დაგეგმილო 2024 წამდე. გასტროლები მაქვს. ჰე? ბალტიის პირეთი გინდა, ამერიკა გინდა, რა გინდა, მიდის და აი, მაშინ გთხოვრობ შეგვისრულოს. უბრალოდ ბაბის გთხოვ და წარგვიდგინეთ თქვენი პრემიერა მოგასმენინეთ, სულ გაინტერესებს. აბა, დაიხარე. მოგცეთ გართობის საბაბი, მოგესალმებათ ღა ბაბი. ვიქნები რამე დიმავს ნეტარ და ვაშაკე
ვერ ვიპოვენ ჩემი სორი დოლია ამგულს მხოლოდ ერთი უყვარს გამიგე არ გეწყინოს მაგრამ შანსი ნოლია რად ვერ მოვიგე ვერ შევიშვრე ცრემლი მადებს თვალებზე მე დავ შენ სხვა გოგონები გენახა ხინული ვით მადნებოდნენ მკლავებზე ჩემი ბედი ძლიერ კმაყოფილი ვარ არჩევანი არასდროს მინანია შენის დანაყმაძვილები კი არა თაყვანის ცემლები სამხავს არმია Rameti maps ne da rada vashave Ver vipoven chemi sori tolia Amguls kholod erti upars gamige Ar geqinos magram shansi nolia